მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ ერთ საკმაოდ დელიკატურ და საკამათო თემაზე, რომელიც საუკუნეების მანძილზე აწუხებს კაცობრიობას. ვინ შეუშვა გველი ედემის ბაღში? კი, კარგად გაიგეთ. იმ ლამაზ, მშვიდ და იდილიურ ადგილას, სადაც ყველაფერი იდეალური უნდა ყოფილიყო. მაგრამ ვიღაცამ ეს იდილია დაარღვია. ზოგი ამბობს, რომ ეს თავად ღმერთი იყო. ერთგვარი კოსმიური ხუმრობის მსხვერპლი, რომ გავხდარიყავით. აჰა, გაგეცინეთ რა. ღმერთი ფიქრობს, როგორ გავართო ეს ადამიანები. მოდი გველს შეუშვებ ბაღში და ვნახოთ რა მოხდება. ცოტა დრამა არავის აწყენსო? სხვები კი ირწმუნებიან, რომ ეს ეშმაკის ნამოქმედარია, რომელიც შურით იყო აღსავსე ადამიანების ბედნიერების მიმართ. ისეთი შურიანი, რომ ტიპიური ინტერნეტ ტროლი, რომელიც ყველაფერს აკრიტიკებს და ნეგატივს ავრცელებს. მაგრამ არსებობს მესამე ვერსიაც, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე ლოგიკურია. იქნებ უბრალოდ კარი ღია დარჩა. არავინ არის დაზღვეული შეცდომებისგან. იქნებ ანგელოს დაავიწყდა კარის ჩაკეტვა. ნუ ამ შემთხვევაში გველი უბრალოდ შემთხვევით შეძრო ედემის ბაღში. ისე როგორც მე შემთხვევით შევდივარ ხოლმე მაღაზიაში და ისეთ რაღაცებს ვყიდულობ, რაც სულაც არ მჭირდება. უბრალოდ იქ იყო და მეც ავიღე. გველმაც ალბათ ასე იფიქრა: ოჰ, ლამაზი ბაღია, გემრიელი ხილი. რატომაც არა. მაგრამ ვინც არ უნდა ყოფილიყო დამნაშავე, ერთი რამ ცხადია: ამ ამბავმა კაცობრიობის ისტორია შეცვალა. გველი როგორც ცდუნების სიმბოლო სამუდამოდ დარჩება ჩვენს კულტურაში. ფილმები, წიგნები, ნახატები, ყველგან შეხვდებით გველის მეტაფორას. ჰოლივუდმა კი საერთოდ საკუთარი ინდუსტრია დაქცია გველების თემა. ანაკონდა, კობრა, რა ვიცი, კიდევ რამდენი გველი და მონსტრი გვინახავს ეკრანებზე. ეს არ არის ირონიული? ერთი პატარა გველის გამო ედემის ბაღიდან გამოგვაგდეს და ახლა გიგანტურ კომპიუტერული გრაფიკით შექმნილ გველებს ვებრძვით კინოთეატრებში. მაგრამ დაუბრუნდეთ ჩვენს მთავარ კითხვას: ვინ შეუშვა გველი ედემის ბაღში? იქნებ ეს საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი. იქნებ მთავარი ის არის, რა მოხდა შემდეგ. როგორ შევცვალეთ ჩვენი ცხოვრება ამ მოვლენების შემდეგ? ხომ არ გავხდით უფრო ფრთხილები, უფრო ეჭვიანები, უფრო მიდრეკილნი შეთქმულების თეორიებისკენ? იქნებ ყველაფერი გველის ბრალი არ არის და ჩვენს გვაქვს ჩვენი წილი პასუხისგებლობა. მაგალითად, რამდენჯერ გაგვიკეთებია ესეთი რამ, რაც არ უნდა გაგვიკეთებინა. მხოლოდ იმიტომ, რომ ცდუნებას ვერ გაუძელით. დიეტაზე ვართ და შოკოლადის ნამსხვარს მივირთმევთ. გამოსვლისთვის უნდა ამემზადებოდეთ და ვიდეო თამაშებს თამაშობთ. ანუ ვარესი, ვიღაცის ჭორს ვავრცელებთ იმის სოდნის მიუხედავად, რომ ეს არასწორია. გველი ჩვენშია, ის ჩვენ შიშებში, ჩვენ სისუსტეებშია, ჩვენს ეგოიზმშია. მაგრამ კიდევ ერთი ვარიანტი. იქნებ გველი საერთოდ არ არსებობდა. იქნებ ეს მხოლოდ მეტაფორაა, სიმბოლო ჩვენი შინაგანი ბრძოლისა სიკეთისა და ბოროტება შორის. იქნებ ედემის ბაღი არის ჩვენი ბავშვობა, უდარდელი და უმანკო, ხოლო გველი არის ზრდასრულობის რეალობა, ცდუნებით და გამოწვევებით სავსე. ეს ვერსიაც საინტერესოა რა? მაგრამ მაშინ ვინ არის ადამი და ევა? ვინ არის ღმერთი და რას ნიშნავს ცოდნის ხე? ეს კითხვები საუკუნეების მანძილზე აწუხებს ფილოსოფოსებს, თეოლოგებს და უბრალოდ ცნობის მოყვარე ადამიანებს. და რაც უფრო მეც ვფიქრობთ ამაზე, მით უფრო მეტი კითხვა გვიჩნდება. მაგალითად, რატომ არის გველი ასეთი უარყოფითი პერსონაჟი? ყველა კულტურაში გველი ასოცირდება ბოროტებასთან, ცდუნებასთან, ღალატთან. მაგრამ რატო? გველი ხომ უბრალოდ ცხოველია, რომელიც თავის ინსტინქტებს მიყვება. ის არ არის არც კეთილი და არც ბოროტი. ის უბრალოდ არსებობს, ისევე როგორც ჩვენ. იქნება ჩვენ თვითონ მოვიგონოთ ეს ამბავი გველზე, რათა გქონოდა ვინმე, ვიზეც ჩვენ შეცდომებს გადავაბრალებდით. უფრო ადვილია სხვის დადანაშაულება, ვიდრე საკუთარი თავის აღიარება. გველი კომფორტული სამიზნეა. ის არის სხვანაირი, ის არის უცხო, ის არის საშიში. მაგრამ იქნებ ნამდვილი საფრთხე ჩვენშია. იქნებ ჩვენ ვართ ჩვენი ედემის ბაღის გველები. და კიდევ ერთი კითხვა: რა მოხდებოდა გველი რომ არ შესულიყო ედემის ბაღში? ვიცხოვრებდით სამუდამოდ ბედნიერად და უდარდელად? არ გვეცოდინებოდა სიკეთის და ბოროტების შესახებ? არ გვექნებოდა არჩევანის თავისუფლება? იქნებ სწორედ ეს არჩევანი გვაქცევს ადამიანებად? იქნებ სწორედ ეს ბრძოლა სიკეთისა და ბოროტებას შორის აძლევს ჩვენ ცხოვრებას, აზრს? ეს კითხვები ღიად რჩება და ვფიქრობ, რომ ეს კარგია, რადგან სწორედ ეს კითხვები გვაიძულებს ვიფიქროთ, ვეძებოთ პასუხები, ვისწავლოთ და განვითარდეთ. ხოლო გველი, ვინც არ უნდა შეეშვა ეს ედემის ბაღში, გახდა კატალიზატორი ჩვენი ევოლუციისთვის. ის გახდა სიმბოლო ჩვენი შინაგანი ბრძოლისა და ეს ბრძოლა გრძელდება. მაგრამ ვინ იცის, იქნებოდეს მე გავიგებ სიმართლეს? იქნებოდეს მე ვიპოვით პასუხს კითხვაზე, ვინ შეუშვა გველი ედემის ბაღში? ან იქნებ ეს კითხვა საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი? იქნებ უფრო მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ ვუმკლავდებით ჩვენ შინაგან გველს, როგორ ვებრძვით ჩვენ სისუსტეებს, როგორ ვაკეთებთ არჩევან სიკეთისა და ბოროტებას შორის, რადგან სწორედ ეს არჩევანი განსაზღვრავს ჩვენს ბედს და არა მხოლოდ ჩვენს პირად ბედს, არამედ მთელი კაცობრიობის ბედს. და ვის უნდა დავაბრალოთ ეს ყველაფერი? გველს, ღმერთს, საკუთარ თავს? ან იქნებ მებაღეს? წარმოიდგინეთ ვიღაც უბედური მებაღე, რომელსაც ედემის ბაღის მოვლა ებარა, მოორწყვა გასხვლა, სარეველების მოცილება ებარა და ერთ დღესაც შესვენების დროს ყავის მისას შემთხვევით კარი ღია დაუტოვებია.
ბრუნდება და ხედავს, რომ ბაღში ქაოსია. ადამი და ევა ვაშს მიირთმევენ. გველი კი კმაყოფილი სახით ხეზია შემოხვეული. მებაღე კი პანიკაშია. უფ, ღმერთი გამაგდებს სამსახურიდან და ვინიც ის იქნება, ეს ვერსიაც სიმართლესთან ახლოსაა. რა თქმა უნდა, ეს ხუმრობით, მაგრამ ვინიც ის იქნება, მართლა ასე მოხდა. ისტორია ხომ სავსეა ასეთი აბსურდული შემთხვევებით. ერთი პატარა შეცდომა და ისტორიის ცვლილება იცვლება. პეპლის ეფექტი ხომ გაიგიათ? იქნება ედემის ბაღის შემთხვევაში ასე მოხდა. მებაღემ კარიღია დატოვა, გველი შეძრა, ადამმა და ევამ ვაშლი შეჭამეს და ბუმ, კაცობრიობის ისტორია დაიწყო. მაგრამ ვინ არის ამ ამბავში ნამდვილი ბოროტმოქმედი? გველი, ადამი, ევა, მებაღე, ან იქნება ვაშლი? წარმოგიდგენთ, ეს უბედური ვაშლი, რომელიც უბრალოდ ხეზე ეკიდა და არავის არაფერს უშევებდა და უცებ ვიღაც მოდის და კბენს. რა უნდა ექნა ვაშს? თავი დაეცვა? გველი დაეწყო? მაგრამ არა, ვაშლი უბრალოდ ვაშლია. ის არ არის არც კეთილი და არც ბოროტი, ის უბრალოდ არსებობს. ისევე როგორც გველი, ისევე როგორც მებაღე, ისევე როგორც ადამი და ევა და ისევე როგორც ჩვენ. ჩვენ ყველანი ვართ ამ კოსმიური ხუმრობის მსხვერპლნი და ვინც ის იქნება, ეს ხუმრობა ჯერ არ დასრულებულა. იქნება ერთ დღესაც, როდესაც უკვე სულ დავივიწყებთ ედემის ბაღის ამბავს, უცებ გამოჩნდება ვიღაც და იტყვის: ჰეი ხალხო, გახსოვთ ის ამბავი გველზე, ვაშლზე და ედემის ბაღზე? მოკლედ, მე ვიცი სიმართლე. მე ვიცი, ვინ შეუშვა გველი ედემის ბაღში. და შემდეგ ეს ვიღაც დაიწყებს ისეთი აბსურდული ამბის მოყოლას, რომ უბრალოდ გაგვეცინება. და გავიფიქრეთ, აჰა, კიდევ ერთი შეთქმულების თეორია. მაგრამ ვინც ის იქნება, სიმართლეა. იქნება, ეს არის ყველაზე აბსურდული და ამავე დროს ყველაზე რეალური ვერსია. ვერსია, რომელიც ამხელს ჩვენი არსებობის აბსურდულობას. ვერსია, რომელიც გვაიძულებს ვიფიქროთ იმაზე, თუ რას ნიშნავს იყო ადამიანი. რას ნიშნავს ცხოვრება ამოცნაურ და არაპროგნოზირებად სამყაროში. სამყაროში, სადაც გველები შემთხვევით შედიან ედემის ბაღებში, ხოლო მებაღეები პანიკაში არიან იმის გამო, რომ ღმერთი სამსახურიდან გააგდებს. და ვინიც ის იქნება, ეს ყველაფერი უბრალოდ სიზმარია. იქნებ ჩვენ ყველანი ვიღაცის ფანტაზიის ნაყოფი ვართ. ვიღაცის, ვინ ზის კომპიუტერთან და წერს ამ ტექსტს. ვიღაცის, ვისაც არ ესმის, რას წერს, მაგრამ მაინც განაგრძობს წერას, რადგან ეს მისი საქმეა. რადგან ეს არის ის, რაც მან უნდა გააკეთოს. რადგან ეს არის ის, რაც მას დაევალა. და ვინ დაავალა? კარგი კითხვა. იქნებ ეს იგივე ძალა, რომელმაც გველი შეუშვა ედემის ბაღში. იქნებ ეს არის ის კოსმიური ხუმრობა, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ. იქნებ ეს ყველაფერი უბრალოდ თამაშია. თამაში, რომლის წესები არავინ იცის. თამაში, რომელშიც ჩვენ ყველანი პაიკები ვართ. და ვინ არის მოთამაშე? აჰ, ეს უკვე ფილოსოფიური კითხვაა. კითხვა, რომელზეც პასუხი არავინ იცის. იქნებ ღმერთი, იქნებ ეშმაკი, იქნებ უცხოპლანეტელები, იქნებ მებაღე. წარმოგიდგენთ, ეს უბედური მებაღე, რომელიც არამხოლოდ ედემის ბაღის კარსტოებს ღიას, არამედ მთელ კაცობრიობის ბეწყვეტს. ცოტა ზედმეტი პასუხისგებლობაა რა მებაღისთვის. მაგრამ ვინც ის იქნებ, სწორედ ეს არის ჩვენი არსებობის აზრი. ვიყოთ პაიკები ვიღაცის თამაში, ვიცეკოთ ვიღაცის მუსიკის ჰანგებზე, ვიცინოთ და ვიტიროთ ვიღაცის სცენარის მიხედვით და ვეძიოთ პასუხები კითხვებზე, რომლებზეც პასუხი არ არსებობს. მაგრამ ვინ თქვა, რომ პასუხები აუცილებელია? იქნებ უფრო მნიშვნელოვანია თავად კითხვები. კითხვები, რომლებიც გვაიძულებს ვიფიქროთ, ვეძებოთ, ვისწავლოთ და განვითარდეთ. კითხვები, რომლებიც გვაქცევს ადამიანებად. ასე რომ, ნუ ვიდარდებთ იმაზე, ვინ შეუშვა გველი ედემის ბაღში. უბრალოდ ვისიამოვნოთ ამ კოსმიური ხუმრობით. ვისიამოვნოთ ჩვენი არსებობის აბსურდულობით. ვისიამოვნოთ იმით, რომ ვართ ადამიანები და ვისიამოვნოთ იმით, რომ შეგვიძლია დავსვათ კითხვები, რომლებზეც პასუხი არ არსებობს. რადგან სწორედ ეს კითხვები გვაძლევს საშუალებას ვიცხოვროთ. ვიცხოვროთ სრულფასოვნად, ინტენსიურად, ემოციურად. ვიცხოვროთ ისე, როგორც ჩვენ გვინდა. ვიცხოვროთ ისე, როგორც არავის უცხოვრია. და ბოლოს მინდა გითხრათ ერთი რამ. ეს ყველაფერი უბრალოდ ხუმრობა იყო. სარკასტული, ირონიული, აბსურდული ხუმრობა. მაგრამ ვინც ის იქნება, ამ ხუმრობაში იმალება სიმართლის მარცვალი. იქნება სწორედ ასეთი აბსურდული ხუმრობები გვეხმარება იმის გაგებაში, თუ ვინ ვართ ჩვენ და რა არის ჩვენი ადგილი ამ სამყაროში და რა არის ჩვენი არსებობის აზრი. ასე რომ, ნუ მიიღეთ ამ ყველაფერს სერიოზულად და ვინც ის იქნება, ერთ დღესაც მართლა გაიგოთ, ვინ შეუშვა გველი ედემის ბაღში. ან იქნება არა. თავარი ის არის, რომ არ შეწყვიტოთ ძებნა. ძებნა სიმართლის, ძებნა საკუთარი თავის, ძებნა ცხოვრების აზრის. რადგან სწორედ ეს ძებნა გვაქცევს ადამიანებად. მადლობა ყურადღებისთვის.